წვლით სავსე ქალაქი, ესაა თბილისის ცხოვრება. უახლოეს მომავალში ჩვენ გეგმავთ წარმოვადგინოთ ჩვენი ხედვები იმასთან დაკავშირებით, თუ რა პროექტების განხორციელებას გეგმავთ მომავალი წლების განმავლობაში. ერთ-ერთი ასეთი მიმართულება არის თბილისის ღამის ცხოვრების განვითარება. არ იფიქროთ, რომ ეს არის მხოლოდ გართობა ან დასვენება, პირიქით ეს პირდაპირ კავშირშია ახალი სამუშაო ადგილების შექმნასთან, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებასთან და რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია ჩვენი სიცოცხლით, ენერგიით სავსე ახალგაზრდების ჩართულობასთან. მე ნამდვილად მიამაყება და მიხარია ის, რომ ყოველწლიურად ტურისტების რაოდენობა ჩვენს ქვეყანაში იზრდება, თუმცა ასეთი პროექტების განხორციელებით ჩვენ შევძლებთ უფრო მეტი ტურისტი მოვიზიდოთ, უფრო მიმზიდველი და საინტერესო გახდეს ჩვენი ქვეყანა და ქალაქი უცხოელებისათვის. ჩვენ ტურისტული განვითარების მთლიან კონცეფციაში განვიხილავთ ერთ-ერთ მიმართულებად ღამის თბილისის განვითარებას და კეთილმოწყობას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთის მხრივ ეს იქნება სტიმული დასვენების და ამ მიმართულებით ბიზნესის კეთების სურველებისათვის, ხოლო მეორეს მხრივ ეს იქნება ღამის წესრიგის დამყარება, იქნება ეს უსაფრთხოების უზრუნველყოფა თუ ხმაურის და სიწყნარის ზონების გააზრებული გამიჯვნა და დაგეგმარება. ეს პროექტი არის მთლიანად ახალგაზრდული, მათი ინტერესის და მოტივაციის სფერო და ჩვენ ყველამ ძალღონი არ უნდა დავიშუროთ მათი იდეების განხორციელებისათვის. აბა დროებით.